Bog je salo tog rumor, odnosno gdje sad isi Minecraft i Magram Air blok se gadar će nam muklit koja kisit blok i rumba se stao on trocna i se blok i gamu šteba Magram i se blok je bih ovo laga čer se insule boho me muka čer džio biti se mica guak i kla uka i heše hota a i se gamu tardeba i učeni blok je bih te ono bit sato ruga či liba Magrat gamu tardit bolo skenu na gamu šte se teleport i da mere drakon tabi ide topa otiše hota da vidi ga vok zelo tamo ice čeri cijak na modi iz hebi gada uksiot pizrebat pizrebi gada uksiot arapet გადავაქციოთ crafting table, crafting table. დავდოთ აქ. ვერდებ crafting table-ს, ამიტომაც მოვამტრნიო ჯერ ეს ხუთი ისევ. აუცილებლად ლაიქები გავიწყოთ, თუ გინდათ რომ გავაგზავნოთ ეს ეპიზოდები. წავიდა, გავაკეთე crafting table-ი. ამისგან შე ვაკეთებთ ნახევარ ბლოკებს. აი ესეთი 6 ნახევარ ბლოკა გვაქვს, რომელიც შეგვიძლია მაგარ უნდა დამედო. შეგვიძლია ეგეც, მაგრამ არ უნდა დამედო აქ. ოუ, გოჭიც გამოჩნდა. წავიდა, ჩვენ მოდი, ჩვენ ბაღში გამოდი აქეთ. ეს არის ჩვენი ბაღი, რო იცოდი მაინც რა. უკვე რაღაცა განვითარების სერიოზულ ეტაპზე მივდივართ. კარგი, გვაქვს 2 ცალი 5, ამიტომაც მოდი ეს 2 5 აი ესე დავდგათ და ჩავყაროთ რაღაცეები და მაგალითად, კაი, მოდი ეს 4 მიწა გამოვიყენოთ აქ. ოპ, წყალიც ვიღეთ. შენიერია. ო, ინგლისი 5 იყოს აქ. ოპ, ჩავასხით. ოღონდ ესე არ გამოვა. ჩემ მოგორო მეგუბერო. ის კი მეტი ბლოკი გვიდა. და მითხოკეთებს ჯადო ქრულ მაიმუნობას. ჩავდივართ. დებთ, აუდივართ. და ეგარის არ მოგიწონა? ოპ, ის რა გვაქვს? ო, კიდევ ხე და კიდევ ხე და თორჩიც. შენერია, თორჩი გვინდა აქ. კი, დავამზადოთ ჯოხი. აა, ჯოხისგან დავამზადოთ აი ეს ერთი და დავამზადოთ ნაჯახიც. ნაჯახის დაგჭირდება, რომ გამიჩნდება ხოლმე მთელი ამბები და მოდი, მიწას მიხედოთ ახლა ჩვენ. ისტიოთან. ო, ო. ხო, იყოს აქაც. პრინციპში აქ მიჩემნია ყველაფერი. აი ესეთი მაიმუნობა მოიხდა. კლიდან რამე რომ. ოპა, შემდეგ დონეზე გადავდივართ. მზად ხარში გიშეებისთვის. მოიცა, შემდეგ დონეზე გადავდივართ. იგი მას ნიშნავს, რომ მალე ხე გვექნება, კი არა, ქვა გვექნება და ქვისთვის. აი ეს გვინდა. კი არა, ქვა. კაი, იყოს მიწა. რა პრობლემაა? დაზამთრომ, შენიერე და კიდევ ბევრი მიწა. აი ეს რაში მინდა ზიო, მე კომენტარით ახახ ხო ეს რაში გამოვიყენო. ა უკან შეიძლება ეს აღაში მინდა. აგერმემ სასამთლოსკენ შეგვიძლია ენერგია ვიღოთ, მაგრამ არა ვიცი სასამთლოს საჭმელით გამოვიყენებ. ო, მოდი ის აქ ჩავაგდოთ. ეს ის აქ ჩავაგდოთ. ოპ, არყისხეს გამოგვიჩნდა. მოვანგრევთ ნაჯახით. კაი, ეს აღარა უკვე სანაჯახო. კიდევ მეორე ოჩი, ორი ოჩი უკვე სერიოზული ამბავია. ხო? ხო. ერთი მაიმუნური გეკმა მაგრა. გიხიბოთ გოჭებს ხოთაშორის. ჩემთანდ გამომიო ეს საოცარი გიგმა მაიმუნური, მაგრამ ნახოთ. ესე იგი წყალს ვიღებ, ეხლა რა ვშვით? ყველაზე დაძაბული მომენტი. უნდა ჩავიდე წყალზე. ესე, ოღონდაც არა. დარკა ბლოკი. ბლოკი თქო. აი ესე. შიმპიკ ამ ბლოკს ისე დავდგათ. ეგარის. მიუახცი. ეს გიო. ეხა გვინდა. ნუ გიშინია, ყველაფერი მაგათ იქნება ძო. კაი, აქ ხდება ყველა ქუნავა შენო ეხა. აი ესე. აქ ეხა გურავით. კაი. ძალიან კარგი. ბჩიმ დასასრულს. დავაყენოთ. და გავაგზავნოთ ჯიჯიობით. ჯიჯიობი გზელდება. ანუ მინდა გავაკეთოთ ცალკე ადგილი, სადაც ამ ცხოველებს ჩავყრი. ო ბაძროხ. საჩილებ ჩქარი უნდა გავაკეთო ადგილი. ერთი შევძელი მარტო? ა, ერთი იმფერში იყო ერთი მარტო. აბა ის ვიცადოთ. ვაფშე. დამდენი ერთი, კაი, მოკეთ ორი, ნუ გავაკეთოთ კიდე. ხე არის ხო? მაგარი ამბავია, ძროხა. კიცადი. აკეთ არის. მოკეთ მეტომი დიხარ. ადი კიდე. იკიცადი. კიდე შენ კარში დიხარ. ორი ჩვენები ხარ ხოლმე. ეგრე ფიქრობ, ეგრე გინიოსები ყავთ. მაგრამ არ ვიმჯერებ. დიხარ რო დაუჭერ. და დაუმტკიცოთ სოფილოს. როგორები გინიოსები ხართ? ჩი ერთი არის. აფედა მოსობაში, მაგრამ ძროხა არ მიჯერებს. კარგი, მაშინ ვაიძულებ რომ დამემორჩილოს და შევქნი ნავს. ნავს არა. სხვაჯი. ოპა, აი შევგდოთ, ყველაფერს შევგდოთ, იმიტომ რომ ძალიან რთულ სიტუაციაში ვდგებით. ის გიო. შეშიხა, შენო რა გიგონა? რა გიგონა ვიცინააღმდეგ მოდიხარ, რომ მოდიხარ, ჰა? აი ეს ჩახტები ხარ. ოპა, ეს გიო, შენ ნუბო. ნიშნავით გამომადგება.
ცხოვრებაში ხალხში. საწაი, მეთქი შეჭამა ნავი და ეგ არის რა. იყოფა? ეგ არის იდეალური. ხე, მოგვაკდა, ამიტომაც დავამატოთ ახლა კიდე აქეთ და აქეთ, რომ მეც არა ის იმედია მალე ჩამოინტრევა. ეხლა ხას კინდაღამ გადახტა ძროხა და მაგას უნდა მივხედო, რომ ეგეთი რაღაცა არ მოხდეს. ანგინდა ძმა ვამბლოკებისკენ. Упс. Я только пилекадык. Дай. Иди сюда, кнару. Окадги იყოს. Жио. На гамоцорте гамбал. О, цхори. Чати. Миди, миди. О, эгари, профессионалური ჩაგდება. Is you. Имდენი საზამთრო ამიგობდა, რომ დრო არ ამეკნათ. ეს გოგრები რაში მინდა საერთოდ ასიერო, ამიტომაც вообще расторгал გოგრასა. იქენი საზამთრო დარბა. შევჭამოიც. გოგრებიც. არი ძმა ვაშკარტო გოგო. ეს ხე მოგორებს საქმეებს. ჩოტი. ჩოტი. მაგეთარ, იქით ჩოტი. ეგ არის კაია, შენ ჩოდი. იმი მიტი, ჩოტი რა გიხვიწე. მე არა, შენ ვეჩახვიდი. იმი. ჩოტი. იმი მიტი მაგეთ. იქითი არ, შენ ვეგობართ. იმი. იმი ჩოტი. ეგ არის. ხოლმე გადავარდი. არა, კაია. სორნი კარგად იქცეოდი, მილი შენც. კაია. ბა, სერვიზული ამბები გვა. კონკრეტეს კონი ნაჯახის გატყლება? ო, გადარჩა. კაი. სათხარს. ვინ გამარჯვებს? ვერა. აჰ, კიდე კათები. მიდი. მანდახარ. მიდი. კაი. ერთი ჩავარდა, მეორეს დროა. აჰ, ჩი მიგე. მიდი. ო, ეგ არის. კიდე ამოვიდა ხეთ რამდენი. აჰ, ჩი. ხლინა გოგოთ. ენერგი რომ მეჭირა ქათა მიქნა ნამოფრინდა ენერგიის გამო. ჩი გურიში და რა. დავიწყეთ. მოქმედება ტერიტორიის გადიდებაზე. ოპ, მეორე ძროხა. ჩადი. ეგ არის შენი ერვის სტრატეგია. ოუ, სტაფილოთ ხე. კაია, თან როგორი ხე? აიგა, თავარი ამბავი, არ ყიცხე. კაია, ამდე ჩავაგდეთ. დიაქტავ გათაშ ჩამოიყრება ადგილის იქნება. სტაფილოს აუყოთ. ადგილია მოკ სტაფილოსთვის. მე ხადავებით. აქ იყო სტაფილო. ეს. ოპა, ორი ცხვარი უკვე. ძალიან კაი. ოპა, ახალ ეტაპზე გადავდივართ. ასევე დამივარდა ესეთი ბალახები მიწა და მინდა რომ ეს მიწა დავუყენო და ბილამფარეს. მაგათ ვიღაცა ის. მაგრამ მე ხომ გონი ქვის ეტაპი უნდა იყოს. ო ხეარი, მან ქასოლდები. აბა, ეგ არის ქვა, უია, ერთი ქვა, ორი ქვა, სამი ქვა. ძია, ესე ჩვენი ნაჯახი. სად არის? აი, აქ არის. ესე კი ნაჯახი პიდაპი. აქ მინდა დავაყენო ესეთი მიწის ამბავი. ჩვენი ბატონი ფრიშტვის. ცხარი ჯამს ბალახას. დიო სამი ქვა, ამიტომაც ახლა უკვე აი ესეთ მოქმედება შევატარებ. დავიდა. კოალინ, რა სერიოზული წინსლა გვაქვს. ო, რკინა, let's go. რკინა შემიძლია პიდაპი ავიღო, ორი რკინა მინდა. მეც რკინას ესე ვიღებ, აკი ვიღებ, მეთქი რა ხდება. მეთქი რკინა რატო არ მომწეს? ოპ, კაია რკინა გვაქვს. ეხლა ჩვენ გვინდა აი ესეთი სტრუქტურული მაიმუნური. აი მუნდობა. ეს შევაგდოთ, ტყუილი თუ არ იყოს. ეხლა ეს შევაგდოთ. აი ესე რა. ყველანაირი რესურსი გამოიყენებთ, ასე გვაჩნია. მაიმუნური. ეგ არის ორი რკინის გვაკ. როგორც იქნა ძილს შევძლებ. ო მეცი დაკ. რავით ჯთალებში უკვე აღარ ვიყურებ უძილობისგან. მოდი, ეს ერთი. პიტაპი სამი და მიყარა. იცოდი, ეგ პრობლემა მქონდა, ამარამდენ დაყარა. ორი დაყარა. აი მინდა არის რა. დავიტანეთ და ეგ არის. დაკი დავიდგათ, ამ უბედურება რო არ მოხდეს. ო, სოკოკაც. ჩადიდებლა. ჩადიქო. ჩადიდებ. ეს კოლიატოვი ხე იმისთვის რომ თორჩები გავაკეთო. და თორჩები ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის ჩვენ ცხოვრებაში. მოდი აქ ერთი ცალი გაყოფოთ. და თორჩები რომ არ მქონდა, მაგიტომაც არ ვადიდებდი ტერიტორიას, რადგან რაღაცა საშიში მონსტრები შეიძლება შემოიპარო და არ გაწყოს ეგამ. ეხა კიდე შეგვიძლია გავოდი და სიბნელის ახარში მეშინდება. უამრავი ხეა. პირველი მწერი. გავანადგურეთ. მეორე შემოტევა. შენსიერაკ პროფესიონალი ვარ ძმაო. მან შემომარტყა ნახე მაიმუნი ვიღაცა. კაი, შეოგდოთ. და ჩვენ ვიყოს. ოჰ, პირველად ვიძინებ. აა, ჯერ ვიძინებ.
ამბავი ხია მოდის აქ. ყოველ წამს ხია მოდის უბრალოდ. ამიტომ ნიხემა ქრავაში მილი მთელი კონძული ავაშენ უკვე ამხისგან. კურდღლები, რაში მჭიდება კურდღლები? წადით ეკიდა მოშურთით. ფლინტი. გაი, შევინახოთ. რაღაცაში გამოგვადგება ალბათ ოდესმე. კიდე კურდღლები. შეგვადგენ კურდღლები. კურდღლები შემილე მოკლა და ჩანთა გავეკეთო. მაგრამ არ ვინდა. ან ჯამო ეგი ჩელიო. ბოროტების ხუთი ის გიო. შეიძლება ამბები ამოგვივიდა. ყავით. ყავით, ყავით, გავეკეთოთ ფეხსაცმელი. ისე ეს ყავის ფეხსაცმელი ვიყო ჩიკოს. არა. ეგ არ გააკეთო. უფ. პროფესიონალიზმი უბრალოდ რა. კაი, პირველი ძილის დრო. ის გიო. ო, გავიგვიძე. რანაი ბრატ, სასწაულები უბრალოდ. მაქვს სერიოზული მიზა გვაქვს. ტონი ჯობია რომ ესეთი ფონით აჯობებს დავუსულოთ. ახლა თუ მოგიწევთ ვიდეო, ლაიქები რა გავიწყებათ, თუ გინდათ რომ მალე გამოდის გაგზელებები, ბევრ ბევრ ლაიქები გვინდა. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.